Europis Kulturis Parlamentis Gdoma dasrulda shemajamebel preskonferentsiaze gamartulis gdomebis shesakhebi mshelis da miqebuli deklaratsiisa da rezolutsiis detalebze isaubres. Europis Kulturis Parlamentis me15-de gasvlitis sessia 3 dghe mimdinareobda. Masshi 40 kveqnis 80-amde delegati monatsileobda. Deklaratsiashi aisakha sakartvelos problemebits da shaitsera rom მეტი ყურადღება უნდა მიექცეს რუსეთის კონფლიქტ საქართველოსთან და უკრაინასთან, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და კიდევ ერთხელ დაფიქსირდა, რომ საქართველოს იდენტობა ეს არის ევროინტეგრაცია და ევროპასთან უფრო მეტი დაახლოება. სესიების მიღმა ასევე ჩატარდა სხვადასხვა კულტურული და საგანმანათლებლო აქტივობები, სხვადასხვა საგანმანათლებლო უნივერსიტეტში ჩატარდა მასტერკლასები ძალიან მნიშვნელოვან თემებზე, როგორც არის გრანტების მოძიება, მარკეტინგულად ღონისძიებების დაგეგმვა, ალტერნატიული შემოსავლის წყაროების მოძიება.